გარდაბნის ოფლების ჩასალოსა და ნაზარლოს მოსახლობა საკუთარი ხმების დაცვას ცდილობს ადგილობრივების თმით. ადგილობრივი ხელისუფლება მათ ნაციონალური მოძრაობისთვის ხმის მიცემას აიძულებდა. პარალელურ რეჟიმში ქართული ოცნების მხარდამჭერებმა ტენჭისყრის შედეგები გარდაბნის რაიონის რამდენობასთან დააპროტესტეს და კარვები გაშალეს. არც ის მონაწილეები ხმების დაცვას ითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი პროტესტის უკიდურეს ფორმას შიმშილობას მიმართავენ. Протестებთ მასიური გაღალბება არჩევნების, მე ჩემი თვალით ვნახე რა ხდებოდა საარჩევნო უბნებში. და ვაპროტესტებთ ეს კარვები, იმიტომ გავშალეთ, რომ ანუ ჩვენი პროტესტი გამოვხატოთ. თუ ეს პროტესტი არ გამოიხატება, ჩვენ გადავალთ ვიშიმშილებ. ეს არის ერთგვარი სიმბოლო იმ განწყობისა, რაც აქვს საზოგადოებას. აკ გარდაბნის რაიონს შეიძლება უნდა გითხრათ, რომ ეს რომ არ მომხდარიყო კარვების გაშლის, ხალხი იყო აგრესიულად განწყობილი და ეს არის ერთ-ერთი გამოვლინება, იმის თქვა შემარბილებელი იმ განწყობებისა, რომელიც აქ არსებობს. აი ეს არის ერთგვარი წერტილი.